ახლა შექმნილი საქველმოქმედო ორგანიზაცია ეკვილიბრიუმი საქართველოში სოციალურად დაუცველ და მრავალშვილიან ოჯახებს დაეხმარება. ორგანიზაცია ერთი თვის წინ შეიქმნა და უკვე ჩამოყალიბებული აქვს პროგრამა, რომლის მიხედვითაც გაჭირვებულ ოჯახებს ფინანსურ და მატერიალურ დახმარებას გაუწევს. პირველი საქველმოქმედო აქცია ბავშვებისათვის შობის დღესასწაულზე გაიმართება. მოზარდების სკოლის საფასურსაც ორგანიზაცია დაფარავს იმ შემთხვევაში, თუ შემოწირულობების ოდენობა გაიზრდება. ბანკის ანგარიშის ნომერს მსურველი ეკვილიბრიუმის Facebook-ის გვერდზე ნახავს. მოგძანდით. ქეთევან გოლიაძე მრავალშვილიანი დედა, 12 შვილთან და 1 შვილიშვილთან ერთად დამსახლში მხოლოდ ერთი ოთახი უჭირავს. ფანჯრების გარეშე დარჩენილ ბინაში გათბობის ერთადერთი საშუალება ეს ძველებური სპირალიანი ელექტროღუმელია. ამბობს, რომ ოჯახის ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება, რის გამოც ხშირად შრომა ფიზიკურად უწევს. ესე ხო უცნაურს ამერი აქეთებთ, ეს იწევა, ეს ლოგინი იშლება. ყველაფერი ეს არის და იქ ოთახში არის. ყველა ეს დანარჩენი არაფერი არ არის მოწყობილობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქუჩაში ყოფნას ჯობია. მრავალშვილიანი დედა ასეთ პირობებში უკვე წლებია ცხოვრობს. მძიმე სოციალური პირობების გამო ბავშვები სკოლაში ვერ დადიან. ოჯახი თვიდან თვემდე უფასო სასადილო საკვებით და საქველმოქმედო ფონდების მიერ გაღებული შემწეობით ცხოვრობს. საახალწლოდ მოვიდნენ რამოდენიმე ფონდი, რომელმაც საკვები მოიტანეს, პატარებს დასაცმელი მოუტანეს. ეს კერძო ფონდებიდან. ისე სხვა დახმარება არანაირია. მრავალშვილიანი და სოციალურად მძიმე მდგომარეობაში მყოფი ოჯახების დასახმარებლად მუშაობას საქველმოქმედო ფონდი ლიბჯი ეკვილიბრიუმი იწყებს. ახალგაზრდა მწერლებისა და ხელოვანების მიერ დაფუძნებული ორგანიზაციის ძირითადი მიზანი სოციალურად დაუცველი ადამიანების ფინანსური და მატერიალური მხარდაჭერაა. ჩვენი პროფილი ძირითადად მიმართული იქნება ბუნებრივია იმ ადამიანების დახმარებისკენ, რომლებსაც თქვათ რაღაც აზრით აკლიათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სოციალურ თვალსაზრისით თანადგომა, ეს იქნება თქვათ შეჭირებული, მრავალშვილიანი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ავადმყოფი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვაჩუკო ჩობა ბავშვებს ამ სახელწოდებით საქველმოქმედო ფონდი ეკვილიბრიუმი სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის ღონისძიებას გამართავს. შობის დღესასწაულთან დაკავშირებით გამართულ საღამოზე ქეთევან გოლიაძის მრავალშვილიანი ოჯახიცაა მიწვეული.